Lancia Thema Type 834 ბიზნეს კლასის E სეგმენტის მოდელია, რომელსაც Lancia 1984-1994 წლებში აწარმოებდა. პირველი თაობის თემა სედანისა და უნივერსალის ვარიანტში იყო ხელმისაწვდომი. Lancia Thema არის Fiat-ის, ალფა რომეოს და სააბის გუნდური მუშაობის შედეგი. 80-იანებში სამივე კომპანიას ბიზნეს კლასის ავტომობილი შექმნა სურდა, მაგრამ ეს პროცესი საკმაოდ ხარჯიანი იყო. სწორედ ფინანსების დაზოგვის მიზნით ალფა, ფიატი და სააბი გაერთიანდა და შეიმუშავეს ტიპო კვატრო პლატფორმა. ამ პლატფორმაზე 80-იანების ბოლოს ალფა რომეომ 164, ფიატმა ლანჩა თემა და სააბმა 9000-იანი მოდელი წარადგინეს. ტემას ექსტერიერის დიზაინზე ლეგენდარული იტალიელი დიზაინერები მუშაობდნენ. ტემა სედანის დიზაინი ჯოჯერო ჯუჯეროს ეკუთვნის იტალ დიზაინერიდან, ხოლო უნივერსალის ვიზუალზე პინინფარინას ატელიე მუშაობდა. ლანჩა ტემა ტექნიკურად ძალიან საინტერესო მოდელი იყო. ის გამოირჩეოდა ძრავის მრავალფეროვანი არჩევანით. Type 834-ს ჰქონდა ორი ორლიტრიანი ძრავა, 2.8 ლიტრიანი და 3 ლიტრიანი V6, ორი 2.5 ლიტრიანი ტურბოდიზელის ძარა. ასევე აღსანიშნავია, რომ ლანჩა ტემა აღიჭურვებოდა 2.9 ლიტრიანი Ferrari tipo F105L ვერვით. ლანჩა ტემას უსწრაფესი მოდელი F105L გამოიმუშავებდა 215 ცხენის ძალას და 284 ნიუტონ-მეტრ საბრუნ მომენტს. მისი მაქსიმალური სიჩქარე 234 კილომეტრ/საათს აღწევდა. 0-დან 100 კილომეტრ/საათამდე 7.2 წამში ჩქარდებოდა. დღესდღეობით კლასიკ.com-ის ინფორმაციით, Lancia Thema Type 834-ის საშუალო ფასი 9000 დოლარს შეადგენს. ყველაზე ძვირად გაყიდული ტემას ფასი კი 22000 დოლარს აღწევს.